What I would like to know is an answer to a very simple question. Are we alone as conscious beings in this entire buzzing 400 billion star galaxy, one of 10 to the 10th other galaxies? It seems pretty implausible. არა მიწერი სიცოცხლის თანამედროვე ძიება, ანუ იგივე სეტი, დაიწყო 1959 წელს, როცა კორნელის ორმა ფიზიკოსმა, ჯიუზეპი კოკონიმ და ფილიპ მორისონმა, გამოაქვეყნეს სტატია Nature-ში, სადაც ახსნილი იყო თუ როგორ შეიძლება კომუნიკაცია ვარსკვლავებს შორის, მიკროტალღების ან რადიოტალღების მეშვეობით. იმისთვის, რომ ამან იმუშაოს, მკვლევარების დაშვება არის, რომ ნებისმიერი ინტელექტუალური ცივილიზაცია აღმოაჩენდა, როგორ შეიძლება რადიოტალღების გაგზავნა. ეს დაშვება ნაწილობრივ დაფუძნებულია იმაზე, რომ იმავეს გაკეთება ადამიანებმა შეძლეთ დაახლოებით 80 წელში, მას შემდეგ, რაც ალესანდრო ვოლტამ აღმოაჩინა ბატარეები და ელექტრული დენი. შეგვიძლია შევქმნათ რადიოტალღები, თუ სადენში ელექტრული დენის მოკლე პულსებს გავუშვებთ. ამ ტალღებს შემდეგ შეუძლიათ, რომ გაიარონ ატმოსფერო და გავიდნენ კოსმოსში, არც ისე დიდი შეფერხებით. მას შემდეგ, რაც ეს რადიო, ანუ ელექტრომაგნიტური ტალღები გავრცელდება, შესაძლებელია მათი ანტენით დაჭერა და ისევ ელექტრულ პულსებად გარდაქმნა. 1960 წელს ფრენკ დრეიკმა ჩაატარა რადიოსიგნალების პირველი ძიება სხვა მზის სისტემებში. დაახლოებით ისე, როგორც რადიოსიხშირის დაჭერისას, დრეიკი ცდილობდა დაესკანირებინა ცა და დაეჭირა სუსტი სიგნალები, რაც შეიძლება სხვა ცივილიზაციებიდან იყო წამოსული. მიუხედავად იმისა, რომ ეს პირველი ძიება არ იყო წარმატებული, მკვლევარები მას შემდეგ ასკანირებენ ცას. So there is some chance that in the next few decades we will get a signal from some spectacularly distant, spectacularly exotic civilization and everything on earth will as a consequence change. That is possible. The interesting thing about the SETI search is that although we claim that we're looking for extraterrestrial intelligence, we can't actually define what an intelligent signal is. And so a starting point is to say we look for a signal which nature will not produce by any mechanism that we understand. ჩნდება მნიშვნელოვანი კითხვა. საერთოდ როგორ შეიძლება გავიგოთ, მოდის თუ არა მსგავსი სიგნალი ინტელექტუალური წყაროსგან? სეტის პირველ შეხვედრაზე 1961 წელს ჯონ ლილიმ წამოაყენა შემოთავაზება, რომ მკვლევარებს დელფინების ენა შეესწავლათ, რათა მეტი გაეგოთ იმის შესახებ, თუ როგორი შეიძლება იყოს უცხოპლანეტელური ენა. ეს შრომა დაგვირგვინდა ლორენს არ დოილისა და ბრენდა მაკოვანის კვლევით. დოილისა და მაკოვანის კვლევა იმ დაშვებას ეფუძნება, რომ თუ ადამიანურ და არაადამიანურ კომუნიკაციის სისტემებს საერთო მახასიათებელი გააჩნიათ, ეს მახასიათებელი უცხოპლანეტელების საკომუნიკაციო სისტემასაც უნდა გააჩნდეს. მათ გააანალიზეს ზრდასრული და ჩვილი ადამიანებისა და დელფინების ვოკალიზაციების ხანგრძლივი მიმდევრობები. დელფინების შემთხვევაში ეს წარმოადგენდა სტვენებისა და ტკაცუნების სერიას. ჩვილი ადამიანები ლაპარაკის უნარს ვოკალური იმიტაციის პროცესით ეუფლებიან. ნელ-ნელა აგროვებენ ხმოვანი სიგნალების უფრო და უფრო დიდ სიმრავლეს. თუმცა ბუტბუტის ფაზისას წარმოქმნილი ხმები მეტნაკლებად შემთხვევითი და არასტრუქტურირებულია. ამის დასანახად დოილმა და მაკოვანმა სხვადასხვა ხმოვანი სიგნალის სიხშირეზე დამოკიდებულების გრაფიკები ააგეს. შემდეგ კი სიმბოლოები გრაფიკზე სიხშირის მიხედვით დაალაგეს, ისე რომ ყველაზე ხშირი სიმბოლოები მარცხნივ, იშვიათები კი მარჯვნივ ყოფილიყო. ჩვილი ადამიანებისთვის დახრილობა თითქმის ჰორიზონტალურია, რადგან ყველა ტიპის ხმოვანი სიგნალი საკმაოდ თანაბრად და შემთხვევითად წარმოიქმნება. თუმცა, როცა ბავშვები თავიანთი მშობლების ენას ითვისებენ, ისინი თავიანთ ხმოვან რეპერტუარს ავიწროვებენ იმ მოდელზე მოსარგებად, რომლის შესაბამის გარემოშიც არიან. შედეგად, ჩვენი საუბრის კანონზომიერებებს სტრუქტურა ენიჭება. ამის გამო, დახრილობა 45 გრადუსისკენ მიდის, ან ლოგარითმულ გრაფიკზე მინუს 1-ისკენ. ამას ეწოდება ზიპფის კანონი. საინტერესო ისაა, რომ იგივე დახრილობა სხვა ადამიანურ ენებშიც ჩნდება. როგორც ჩანს, ამ კანონზომიერებას ყველა ადამიანი იზიარებს. უფრო მოულოდნელი იყო ის, როცა იგივე კანონზომიერება დოილისა და მაკოვანის მიერ არაადამიანური კომუნიკაციის გაანალიზების შედეგადაც გამოიკვეთა. მათ აღმოაჩინეს, რომ ბუტბუტის ფაზაში ჩვილი დელფინების მიერ გამოცემული სტვენითი ხმებიც ჩვილი ბავშვების მსგავსი კანონზომიერებით იყო განლაგებული. თავიდან დელფინების სტვენა მეტნაკლებად არასტრუქტურირებულია. ზრდასრულობისას გრაფიკის დახრილობა მინუს 1-ს აღწევს, როგორც ადამიანების შემთხვევაში.
მაგრამ ამ ტიპის ანალიზი მხოლოდ ინდივიდუალურ სიგნალებს ან სიტყვებს აკვირდება და არაფერს ამბობს უფრო ღრმა ლინგვისტურ სტრუქტურაზე. იქნება ეს ადამიანის თუ დელფინის კომუნიკაციის სისტემა. მოდი მაგალითის გამოყენებით უფრო ცხადი გავხადოთ, რას უგულისხმობთ ღრმა სტრუქტურაში. თუ წიგნიდან შემთხვევით სიტყვას ამოვირჩევ და გეტყვი გამოიცნო, წარმოდგენა არ გექნება რა შეიძლება იყოს ეს სიტყვა და უბრალოდ შემთხვევითად მოგიწევს თქმა. თუ ამის ნაცვლად წიგნიდან ერთ შემთხვევით სიტყვას მოგცემ და გეტყვი გამოიცნო რა სიტყვა მოსდევს მას, მაინც გამოცნობა მოგიწევს, მაგრამ მომდევნო სიტყვის გამოცნობა გაცილებით მარტივი იქნება. თუ წიგნიდან ორი სიტყვის მიმდევრობას მოგცემ და გეტყვი მესამე სიტყვა გამოიცნო, ეს კიდევ უფრო მარტივია. თუ მოგცემ სამ სიტყვიან მიმდევრობას, ეს კანონზომიერება გაგრძელდება. გამოცნობა უფრო და უფრო მარტივი ხდება. როგორც ჩანს, ენის სტრუქტურის გამო არჩევანის თავისუფლება იკლებს სიტყვების რაც უფრო გრძელ მიმდევრობას ვირჩევთ. ინტუიტიურად ესაა მიზეზი, რატომაც შეგვიძლია ერთმანეთის წინადადებები დავამთავროთ. ამის რიცხვითად გადმოსაცემად, დოილმა და მაკოვანმა კლოდ შენონის ენტროპიის ზომის ცნება აიღეს, რომელიც ალბათ გახსოვთ, რომ მოულოდნელობის საზომია. ენტროპიას შეგვიძლია შევხედოთ როგორც კი ან არა კითხვების ან ბიტების იმ რაოდენობას, რომელიც საჭიროა მომდევნო სიტყვის გამოსაცნობად. რაც უფრო იზრდება მოსალოდნელობა, მით უფრო მცირდება ენტროპია. დოილმა და მაკოვანმა სხვადასხვა სიღრმისთვის ან რიგისთვის გამოთვალეს ენტროპია. ანუ ერთი სიტყვა პირველი რიგია, ორსიტყვიანი ჯგუფი მეორე რიგი, სამსიტყვიანი მესამე და ასე შემდეგ. შემდეგ მათ ააგეს ინფორმაციის ენტროპიის ამ სიღრმეზე დამოკიდებულების გრაფიკი. ზრდასრული ადამიანებისთვის, როგორც მოსალოდნელია, ინფორმაციის ენტროპია მცირდება, რაც უფრო იზრდება სიღრმე. ეს ჩვენს საკომუნიკაციო სისტემებში არსებული წესების სტრუქტურის გამო ხდება. საინტერესოა, რომ დოილმა და მაკოვანმა იგივე დელფინების ენისთვისაც გააკეთეს და იგივე კანონზომიერებას მიაგნეს. დელფინების კომუნიკაციის სისტემაში ინფორმაციის ენტროპია იკლებს, რაც უფრო ხანგრძლივ ხმოვან სიგნალს დავაკვირდებით. ეს ნიშნავს იმას, რომ წესების სტრუქტურა დელფინების კომუნიკაციის სისტემაშიც იჩენს თავს, ანუ წესით ამის გამო დელფინებსაც უნდა შეეძლოთ ერთმანეთისთვის წინადადებების დასრულება. ეს მნიშვნელოვნად განსხვავდება სიმბოლოების შემთხვევითი მიმდევრობის გრაფიკისგან, რომელიც ჰორიზონტალურია, რადგან სიმბოლოებს შორის დამოკიდებულება არ არსებობს. რადგან ეს კანონზომიერება ორივე, ადამიანურ და არაადამიანურ კომუნიკაციის სისტემებში იჩენს თავს, დოილმა და მაკოვანმა წამოაყენეს მოსაზრება, რომ კლებადი ენტროპია აუცილებელია იმის გადასაცემად, რასაც ჩვენ ცოდნას უწოდებთ. როგორც დოილი ამბობს, თუ მივიღებთ სიგნალს, რომელსაც ზიპფის გრაფიკის -1 დახრილობა და შენონის ენტროპიის მაღალი რიგი ახასიათებს, მაშინ მიზანს მივაღწიეთ. ეს ყველაფერი იმაზე მიუთითებს, რომ უცხო პლანეტელებსაც უნდა შეეძლოთ ერთმანეთის წინადადებების დამთავრება. How can I help you to communicate with us? How I am able to speak by assimilation, a form of photosynthesis. I have been able to incorporate certain of Dr. Wyman's functional processes. Was Dr. Wyman's death necessary? Through his sacrifice, I can communicate. კლოდ შენონის ენტროპია არის საზომი ერთეული, რომელსაც სხვა ადამიანების ან არაადამიანების ენისა და კულტურის ცოდნის გარეშეც შეუძლია მათი სტრუქტურული წესების დაფიქსირება. კლოდ შენონის ინფორმაციის მოდელი ტელეგრაფით შეტყობინების გაგზავნისას დროის დაზოგვის სურვილიდან დაიბადა. ამან მიგვიყვანა ინფორმაციის საერთაშორისო ერთეულამდე, ბიტამდე, ერთ განსხვავებამდე, რომელიც დღეს ჩვენი ინფორმაციული ეკონომიკის ხერხემალს წარმოადგენს. მზარდად ციფრული და ქსელური ტექნოლოგია, რომელიც თანამედროვე სამყაროს ამოძრავებს, კლოდ შენონის იდეების მნიშვნელოვნებაზე მიუთითებს. ბიტი არ სადარწავა და ინფორმაციის თეორიის შესწავლა გააგრძელებს მნიშვნელოვანი როლის თამაშს ჩვენს ტექნოლოგიურ და სოციალურ განვითარებაში, დედამიწაზე და შესაძლოა უფრო შორსაც. I think even if there's a plausible argument for a few, we ought to keep looking. I'd even go further than that. If there's a plausible argument that there isn't anybody out there, bearing in mind that we can be wrong, we ought to keep looking, because the question is of the most supreme importance. It calibrates our place in the universe. It tells us who we are. And so it is worthwhile trying to find other civilizations, I would say, no matter what.